Dres Potschi Sakrebulos Otsdameuxe Mozovis Domagaimarta Pirolis Sakitri Orietas Otsitres Budget Cheheboda Damires Kadat Rodileba Budget is Projekt is Meris Twis Shenish Nebit Dabrune Pistaubasem საფინანსო საბიუჯეტო კომისიამ განიხილა 2020 წლის ბიუჯეტი, ბუნებრივია შენიშვნები ჰქონდა როგორც კომისიებს, ასევე ფრაქციებს. შესაბამისად, მიზანშეწონილად მივიჩნიათ, რომ 2020 წლის ბიუჯეტი აეგზავნოს კალათბურთის მუნიციპალიტეტის მერს რეკომენდაციებით, შენიშვნებით, იმედია თითოეული ჩვენი რეკომენდაცია და შენიშვნები იქნება გათვალისწინებული 2020 წლის ბიუჯეტში. ხდომაზე საუბარი იყო ქალაქ ფოთში, მალთაყვის უბანში მდებარე ქუჩისთვის პეტრე ზამბახიძის სახელის მინიჭებასთან დაკავშირებით, რომელსაც დეპუტატებმა მხარი ერთხმად დაუჭირეს. მიმდინარეობს მუშაობა 2020 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით. ჩვენ ახლა ამ ეტაპზე დამატებით შესწავლის მისი დავაგზავნეთ. აუგზავნეთ ამაზურხევის ხელისუფლებას გარკვეული შენიშვნებით. Და გვექნება რა თქმა უნდა დროებისთვის, რომ სამუშაო რეჟიმში გავიაროთ ეს შენიშვნები, რისი გათვალისწინება შეიძლება არის არა. Და დეკემბერს ისევ იქნება ამ ბიუჯეტის განხილვა საკრებულოს ცხდომაზე. Რაც შეეხება პრიორიტეტებს, ინფრასტრუქტურის მიმართულება არის პრიორიტეტული, როგორც იყო 2019 წელს, ასევე არის 2020 წელს. დაახლოებით 6 მილიონი ნახევარი დაიხარჯება მიმართულებით, თუმცა აქაც არის ამ მიმართულებაში პრიორიტეტები გამოსაკვეთი და მოსარგები, რა თქმა უნდა, ფოთლების ინტერესებს და მთავარ გამოწვევებზე, მთავარ მოთხოვნებზე. შესაბამისად, ინფრასტრუქტურის კომისიას ჰქონდა გარკვეული შენიშვნები, დაახლოებით 7 პუნქტად განსაზღვრეთ სხვადასხვა შენიშვნები, რაც გულისხმობდა იმას, რომ ჩვენი აზრით, მაგალითად, მრავალსართულიან სახლებში არსებული პრობლემების მოსაგვარებლად გარკვეული მიმართულებით უნდა დაემატოს ნახევარი, ასევე გამწვანებული ტერიტორიების მოპატრონობის კუთხით და უმართველყოფოდ დარჩენილი ცხოველების კონტროლის კუთხით არის გარკვეული ზომები მისაღები და შესაბამისი ნახევარი დასამატებელი, რომ უფასოდ შედგეს ამ მიმართულებით მუშაობა და ასევე როგორც ყოველთვის ჩვენი პრიორიტეტი ფიქრობ უნდა იყოს ბაღებში, სკოლამდელ სახლებსა და სასტუმროებში არსებული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება. ასე უნდა აღინიშნოს, რომ წარმოდგენილ ვარიანტსაც ბიუჯეტის აქვს თავისი პოზიტიური ნაწილიც. განსაკუთრებით ჩემთვის სასიხარულო არის ახალგაზრდული კუთხით, რაც წლევანდელ წელს არ ქონდა გათვალისწინებული, დაახლოებით 250000 ლარი მინის სტადიონების რეაბილიტაციაზე და დამატებით 250000 ლარი ახალი მინის სტადიონების მოსაწყობად. მთავარი პოზიტივი რაც არის, ბიუჯეტი არის გაზრდილი, შესაბამისად ჩვენი მოსაზრებები გვაქვს და როგორც გვაუნიშნე ამ თემებთან დაკავშირებით შევჭირდებით ამას როგორც ხელისუფლებას. დეპუტატებმა სხდომაზე 5 საკითხი განიხილეს.